Arsat araferi şemtkhovit ara modis. Arsat araferi ar aris 17. Cenareebs uqorob rogor tsotskhal da aris sinambuloshi tsotskhali arseo, magram chem midgoma are upro metat svanaeri rogor tskhovels da elaparakebian vinels kvantulats adamians. Ჩვენ სოფელში ამ ბალახებს განვიხილავთ, როგორც არის სარეველა და კულტურული მცენარეების სიუგლი ვარ ვაჩერეთ მომთხრეთ ხოლმე, რომ მათ არ შეუშალოს ხელი, მაგრამ ბევრმა არ იცის, რომ ძალიან სასარგებლო ბალახებს თელავს ფეხით და ყრით. ძალიან დიდი იმედი მაქვს ჩემი პატარა ეზოს და ჩემი პატარა ბოსტნის, რადგან მთელი აფთიაქია საოცარი მცენარეებით. და უწლები ეს გამოცდილება მაქვს, რომ არასოდეს არ ვუღალატია. მრავალძაღვა, ბარამბო, გვირილა, ქრისტეს სისხლის საოცრება, ქონდარი, რაზანა, მაყვალი, პიტენა საოცრება, ვარდკაჭაჭა. ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა გვაქვს ირგვლივ და რა როგორ გამოვიყენოთ. უნდა ვიცოდეთ უნების წაკითხვა. მე კიდე ახლა ვსწავლობ ყოველდღიურად მიწებს, შეხება, დაკვირვება, რაღაც ახალს ვეძებ, პოულობ. რაც უფრო ხშირად გიწევს კონტაქტი უნებასთან, მცენარეებთან, უფრო მეტ სიღრმეში წვდები უნებას. Უფრო მეტი რამ საინტერესო იხსნება შენ წინაშე და უფრო მეტად უბრუნდები. ახალს არა, ახალს არ ვსწავლობ. უბრალოდ უბრუნდებით იმას, რასაც მოვწყვით, რაც დავივიწყეთ. რაღაც ისეთი საკრალური კავშირებია ჩემი აზრით კონკრეტულად იმ ადგილს და ადამიანს შორის, სადაც ადამიანი იბადება და იზრდება. მე პირადად ესეთი შეგრძნება მაქვს. თითქოს სხვაგან ისე ვერ იცოცხლებს, ვერ ისუნთქებს. თითქოს იმიწისგანაა მოზელილი, ზუსტად იმ ადგილის, სადაც იბადება. თითქოს ღმერთმა იქ აიღო მისი მოსაზელი მიწა. სხვანაირი გრძნობა გაქვს, როცა საკუთარ მიწაზე ხარ. რაღაცა მეტად თავისუფალი ხარ, მეტად გაბედული ხარ. და მეტად დარწმუნებული ხარ იმაში, რომ შენ აქედან ვერავინ ისე იოლად ვერ გაგაგდებს და ვერ გეტყვის, რომ უბრძოლველად, რა თქმა უნდა, დატოვო შენი მიწა-წყალი. ეს რაღაცნაირად დიდი ენერგიით და დიდი შემართებით ავსებს ადამიანს. სამკვიდრებელსა შენსა და შეაგინეს ტაძარი წმინდაი შენი. დადგეს იერუსალიმი ვითარცა ამ შვენიერ ხეობაში. აპირებენ ააშენონ ნამოხვახესის კაშხალი, რომელიც ზომით არის 105 მეტრი, გიგანტური. ან შეგნებული ცხოვრების 11 წელიწადია ვიბძვი ამ პროექტის წინააღმდეგ. ძალიან მიყვარს საქართველო ნებისმიერი კუთხე. მთელი ქვეყანა ჩემია, მაგრამ აქ ამ ადგილას
ჩემ სოფელში უცნობ თავს ყველაზე ლაღად. ასე მგონი რომ აქ ვარ მთელი სამყაროს ფლობელი. აქაურობის მეფეც, დედოფალიც. ყველაფერი ჩემია. თაც, მიწაც, წყალიც. ცაც, დღეც და ღამეც. და ამიტომ მე ვთვლი რომ ეს ჩემი ბრძოლა არის ვალდებულება. რომ დავიცვა ჩემი მიწა და მე ვიცავ ჩემ თავს, ჩემ სისხლს, ჩემ ხორცს, ჩემ მიწას, ჩემ წყალს.